გამარჯობათ, მე დღეს გასწავლით თუ როგორ შევცვალოთ Facebook-ს ფონი. შევალთ ჯერ აი ამ საიტზე. აი საიტზე. შემდეგ დავაჭერთ ამას და შევალთ Facebook-ზე. მე მაქვს დაყენებული სხვა სურათი. აქედან შეგიძლიათ აირჩიოთ რომელიმე თემა, რომელიც თქვენ გინდათ. და თუ გინდათ, დააჭერთ აი ამას და Facebook-ზე დაყენდება ფონად. და შემდეგ ამოგდებთ აი ესეთ რაღაცას და დააწვევით და შეგიძლიათ თქვენივე დესკტოპისდან სურათ გადმოწერილი სურათიც კი ატვირთოთ ფოტო და დაყენდება ფონზე. ამით კი შეგიძლია შეუცვალო ფერი, აი ამას, როგორც ხედავთ. და სულ ეს იყო, ძალიან ნამდვილია და რასაც ვერ გაიგებთ, კომენტარებში.